Ze Orkuriani mshchelobis shemdeg shetanxmebas shedga otsnebam gaiziera Evropuli Sakartvelos initsiativa sheiknas 42 tatunashulis sia romelshits is adamianebis shevlen vint Sakartvelos mokhalakhebis motatsebashi tsamebasa damkvelobashi arian braldebulebi. Parlamenti tatunashulis rezolutsias kents momaval kuirashi ughris manamde ra ganzkhadebebi ketsdeba politikur tsrebshi Rusudan Jabanishvili gvetqves. Tavar sadavo punkte razet orku razemeti amravle soba sadam tsiro soba shetakhme bas verakhts adnen sabolo shetakhme amjerad ukoy mixtseulia ukoy gadatsqetilia ro amravle sobis mier tsarmodgenil rezolutsiis proyektchi chaitsereba igretsodebuli 42 tatunashulis si shekmnastan dakavshirebit romelshits shevlen mshjavrdebuli da braldebuli pirebi ertaderti gvari am etapse tsnobili romelits autsleblat cheva am siashi da sanktsiebs daikhomdebareba es aris giga 42s mklolobashi braldebuli ხებასი სხვა შემადგენლობას ესეა უნდა შეადგინოს ამ თავრობამ და შესაბამისი ვალდებულება სწორედ მათ დაეკისრება უახლოეს პერიოდში ამ გადაწყვეტილებას კონსულტაციის მორიგი რაუნდი უძღოდა პარლამენტის თავმჯდომარის კაბინეტში უმრავლესობასა და უმცირესობას შორის რომლის დასრულების შემდეგაც ოპონენტები ერთხმად ამბობდნენ რომ ამ რეზოლუციის ერთობლივად მიღება არის ქვეყნისთვის უმნიშვნელოვანესი პრეცედენტი და რომ ამ რეზოლუციაში ასახული პუნქტები იქნება კაცრი რეაგირება რუსეთის ფედერაციის ქმედებებზე და გაფრთხილება რომ გადაცდომების შემთხვევაში დამნაშავე პირებს მოუწევთ პასუხისგება კანონის წინაშე. რეზოლუციასთან დაკავშირებით კონსულტაციები დასრულდება ამ კვირაში. პარლამენტი მიიღებს ერთ ძლიერ პრინციპულ დოკუმენტს, სადაც იქნება ძალიან პრინციპული შეფასებები მოხდართან დაკავშირებით, ასევე კონკრეტული მოქმედებები იქნება მოთხოვნილი. წინასწარ ინფორმაციით მე შემიძლია გითხრათ, რომ ამ რეზოლუციას ექნება უმცირესობის მხარდაჭერა. ყველა მნიშვნელოვანი წინადადება, რომელიც შეიძლება მომავალში ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებათა დაცვის მდგომარეობა გააუმჯობესოს და დაგვაზღვიოს ამგვარი მძიმე დანაშაულებისგან იქნება ასახული ამ რეზოლუციაში. გადაწყვეტილების მიღების ერთ-ერთი მთავარი საფუძველი იყო ის, რომ უმცირესობა დაეთანხმა ჩვენს მიერ შეთავაზებულ საბოლოო ვარიანტს და ტექსტს შესაბამის. აქედან გამომდინარე, საკამათოს არაფერია, იქნება ერთიანი ძლიერი რეზოლუცია პრინციპული დებულებებით და მასში გათვალისწინებული იქნება ეგრეთ წოდებული ტატუნაშვილი 42-ას სიაც. ჩვენი შეხედულებით ეწეროს ბრალდებული და მსჯავრდებული პირები, რომ არ იყოს გარკვეული გაურკვევლობა მათ შორის სამართლებრივი, ეს გაიზიარა ოპოზიციამ საერთაშორისო პარტნიორებისათვის, არ იგზავნები, რომ ისინი და დაგვიდგნენ იმ ამბავში, რომ გარკვეული დისკომფორტი ყველაზე რბილად რომ ვთქვათ შეექმნათ იმ ადამიანებს, ვინც კონკრეტულ დანაშაულებში იქნება ამხირებული. გვაქვს საერთო პოზიცია, რომ მივიღებთ ერთ რეზოლუციას, რომელიც შექმნის 42 ტატუნაშვილის სიას, რომელშიც მოხვდება ყველა ის ადამიანი, ვინც არის პასუხისმგებელი ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებების დარღვევებზე. გარდა ამისა, ეს იქნება რეზოლუცია, რომელიც დაგმოთ რუსეთის ფედერაციის ქმედებებს ოკუპირებულ ტერიტორიებზე, პასუხისმგებლობას დააკისრებს რუსეთის ფედერაციას და შეიმუშავებს კონკრეტულ ინსტრუმენტებს, თუ როგორ უნდა აღუდგეთ მსგავს სამარცხვინო და ტრაგიკულ ფაქტებს. ჩვენ დავასრულეთ კონსულტაციები, პრაქტიკულად შეთანხმებულები ვართ პრინციპებზე და საერთო ტექსტზე. ჯერჯერობით უცნობია დაუჭერს თუ არა რეზოლუციის პროექტს მხარს ნაციონალური მოძრაობა და პატრიოტთა ალიანსი. ნაციონალურ მოძრაობაში ელოდებიან ამ ტექსტის საბოლოო ვერსიას, რომლის გაცნობის შემდეგაც ისინი მიიღებენ გადაწყვეტილებას, მისაღები იქნება თუ არა მათთვის ის პუნქტები, რომელზე შეთანხმებაც მიაღწიეს ევროპული საქართველოს და ქართული ოცნების წარმომადგენლებმა. ოპოზიციის მოთხოვნები არ იყო მხოლოდ ის მოთხოვნები, რაც წარადგინეს ევროპული საქართველოს წარმომადგენლებმა, ჩვენ კომიტეტის თემაზე წარადგინეთ ასევე ჩვენი პოზიცია. ჯერ უნდა ვნახოთ საბოლოოდ, როგორ ჩამოყალიბდება საერთო ტექსტი და ამის შემდგომ მიიღებს პარტია შესაბამის გადაწყვეტილებას, დაუჭერს თუ არა მხარს შემოთავაზებულ რეზოლუციის ტექსტს, იმიტომ რომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი იყო იმ თავითვე, რომ რეზოლუციის ტექსტში ასახულიყო ქმედითი ნაბიჯები და ქმედითი ღონისძიებები, რომელიც რეალური შედეგის მომტანი იქნება. თუ ეს ტექსტი საბოლოოდ ეს ჩამოყალიბდა, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ხარდაჭერის პრობლემა არ გვექნება. რეზოლუციის პროექტის საკომიტეტო განხილვა ორშაბათს არის დაგეგმილი, რაც შეეხება კენჭისყრას, ეს პროცედურა ოთხშაბათს პლენარულ სესიაზე უნდა გაიმართოს.